დაგიბრუნდით და ჩემი სტუმარია დავით ბეჟიტაშვილი, ინდოლოგი და კინოპროდიუსერია. ეს ინდოლოგი ძალიან მომწონს. და ცოტა ისეთი არის საქართველოს, მე მგონი, მარტო ხართ. ამ ეტაპზე მე მგონი კი, მანამდე იყო ნიკო კენჭოშვილი, ძალიან ცნობილი ინდოლოგი, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალა. ამ ეტაპზე ასეა. როდის დაიწყო თქვენი დაინტერესება სულ სულ და რა იყო პირველი ფილმი, რომელიც ნახეთ, ინდური ფილმი, რომელიც გახსენეთ? მე ვიყავი კი, კარგად მახსოვს. 6 თუ 7 წლის, როდესაც ჩემი პირველი ფილმი იყო ბებიამ წამიყვანა, ესეთი ინდური ფილმი იყო იმ პერიოდში ძალიან პოპულარული და გვიანებული შურიზია. და მოვიწამლე, მოვიწამლე მაგიჩა და დაიწყო 6-7 წლის ასაკიდან. მერე ხიბლათ, აი 6-7 წლის ბავშვს. ხო, აი ახლა სულ ფიქრობ, რომ იმ წუთას ალბათ მაგამ ფერები, ფერადოვნება, ეს მუსიკა, ალბათ სიუჟეტიც, ალბათ ის რომ აუცილებლად მერე ბოროტებაზე ბოსიკეთებ გამოიმარჯვა და რაღაც ესეთი ალბათ უფრო. შემდეგ რა თქმა უნდა რამდენიც ახალი ფილმი გამოდიოდა ყოველთვის დავხვდი. და ეს ფერო აირჩიეთ საბოლოო ჯამში პროფესიად. ესე მოხდა და ამ ინდურმა კინომ აი მომიყვანა აქამდე. თუმცა ბევრი მსხვერპლის გაწევა მომიწია. აი მაგალითად უყურე როგორ მიყვარდა რომ მაშინ ახა ფილმები იყო ფირზე. კი ბატონო. ფილმებით პირველი იმას ვიტყვი, რომ ანუ ორ შემთხვევაში გეტყვი, პირველი იყო, რომ ფირიო წდებოდა, მაშინ რაღაცას ამოჭრიდნენ, გადაყრიდნენ და ნუ ვიცოდი, რომ ეს ცენზურას გულისხმობს. არა, არა, როდესაც ახლა ეს უკვე ტექნიკური საკითხია, რომ გაწდება, მაშინ წდებოდა, შეწყვეტილიყო სეანსი, მე ეს რაღაც ყრიდნენ ამ ფირებს გაწყვეტილს. და რაღაც იმ კინოთეატრებში, სადაც მიწევდა ბავშვობაში ყოფნა, როცა მივყავდი ბებიას ხოლმე, სანამ რაღაც ბილეთს აიღებდა, სანამ ვიცოდი, რომ რაღაც იქ იყო, ახლა უცნაურ რაღაცას ვამბობდა, პირველად იყო ნაგვის ურნა, სადაც აუცილებლად შემდეგ ის კინოთეატრის დამლაგებელი იყრიდა იმ გაწყვეტილ ფილმს. ვიღებდი ამ ურნიდან ჩუმად, მე მქონდა სახში წმენდდი და რაღაც უყურებდი სახში და ნუ მივაღწია იმას, რომ დამემართა ბოტკინი. ვერჩი გვიძლი და გვიძლი შეიწირე და მერე ზუსტად ისე განვითარდა ჩემი ცხოვრება, როგორც აი კინოთეატრ პარადიზოშია, ის 12 წლისამ ვისწავლე კინოს გაშვება. ავედი ვთქვი, რომ აი მეთქი მასწავლეთ და მაშინაც გახსოვს ეს როგორი პროექტორები იყო, ეს ფირები და სკოლის მერე ვიპარებოდი ბოლო ორ სამკაკვეთილს, ვაცდენდი. და ბებიამ. და კი, და ეს კინო, ანუ 12 წლის, 13 წლის უკვე ვიყავი, აი ძალიან მაგარი, მაშინ კატეგორიები იყო და პირველი კატეგორიის კინო მე რატომ? იმიტომ რომ აი ბევრჯერ მენახა ეს ფილმები და სულ კინოში ყოფილიყავი და სულ რაღაც. მოგწონდათ როგორც მაყურებელს ეს ყველაფერი და შემდგომში გადაწყვიტეთ რომ შემდგომ უკვე წავიდა პროდუქტიდან როგორ მოხდა? ეხა მაგალითად როდესაც ამ ინდურ ფილმებს დარბაზში უყურებდი ხო ამ თით ეკრანზე და ის გმირები ჩვენი ბავშვობის ხო ეხა ყველანი გავიზარდეთ მაშინ რაჭკაპურზე გავიზარდეთ ბობი ზიტა და ჰემამა ეხა აი ამ სახიობებს ეგ ხო იმ პერიოდში თან ეს არის 70-80-იანი წლების წარმოუდგენელი იყო რომ რაღაცა და ანუ რომ შენი კუმირები არიან და ჩემთვის მართლა წარმოუდგენელი იყო რომ შემდეგ პირადად გავიცნობდი, მაგრამ პირადად გავიცნობდი კი არა, რომ მე ჩამოვიდოდნენ და მე ვიქნებოდი მასპინძელი, მათი ხდები, აი ესე იყო ჰემა მალინის შემთხვევაში, რიში კაპურის შემთხვევაში, ის დისკოს მოცეკვავები თუ ჩაკრაბორდიც იყო თბილისში. ხო და ისე რა ოცნებები სრულდება როგორც ჩება ხოლმე. თქვა ძალიან უნდა მოინდო. აი ზიტა და გიტარო ნახეთ თუ გახსოვთ ის ემოცია მაშინ. კი, კი, მახსოვს. რამდენჯერ გაქვთ ნანახი ალბათ? ვერ მოვფლი, მაგრამ იცი როგორი მომენტია, ეხლა მარტო მე არა, ძალიან ბევრი არ მინდა დავასახელო, ეხლა ძალიან ცნობილი ადამიანები საზოგადოებისთვის, ვისაც მაგალითად ინდური ფილმები, მაგალითად ერთი ვიცი, რომელსაც დისკოს მოცეკვავე აქვს 122-ჯერ ნანახი ეტყობა ითვლი და ძალიან ცნობილია ეს საზოგადოებისთვის. არა, ეს ისეთი იცი როგორი მომენტი იყო? ჩვენ უყურებდით ხო? ეხა მაგალითად, ეხა სიმართლე რო გითხრათ, დღევანდელ დღეს შეიძლება ერთ ფილმს ბოლომდე ვერ უყურო. არანაირად ყოველ შემთხვევაში არ გამიჩნდება მეორეც ნახვის სურვილი. და მაშინ ამას თვითონ ეხა პირიქით შეიძლება დავჯდე და ისევ ის ნანახი ფილმი თავიდან ბოლომდე არ ვნახო, მაგრამ რაღაცა გააქვს ნოსტალგია, რომ რაღაც ნაწყვეტები ნახო. აი ხარისხობრივად ხომ ახლა უფრო მისაღებია ხო ეს ხარისხი, რომელიც უკვე გვაქვს. რა თქმა უნდა, ტექნიკურად. და უკეთესი ვიზუალი არის და მაგრამ ის სხვა ერთი მე ხა ვფიქრობ, რომ შინაარსობრივად აღარ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ უფრო დეფიციტია ორიგინალური სცენარების, რაღაც უფრო ძველების გადამღერება ხდება. კიდევ უფრო რომ ჩაუღრმავდეთ დრამატურგიასთან. კი, და
და პლიუს კიდე ახლა დღეს რაზე აქცენტს ამ წუხაროთ რასაც ვაკვირდები კარგავს თავის თვითმყოფადობას უკვე ინდური კინოც იმიტომ რომ უკვე აქცენტები მიდის რაღაც ტექნოლოგიაზე უფრო რაღაც სპეცეფექტებზე რაც ისედაც აქვს ჰოლივუდის ფილმებში მაშინ რაღაც მინდა ინდური ახლა ინდონეზე ხო ვერ გააკეთებს მე ის ინდური კინო ხო მიყვარდა და ვისაც უყვარს და გიყვარს იმ თავისი თვითმყოფადობის გამო თავისი ფერადოვნების როგორც თქვენ თქვით თავისი მუსიკი თავისი ტენდენციური გახდა მსოფლიო და კონფორმიზმი მეფობს ანუ სად ყველგან როგორც არის იმ სტანდარტს უნდა ექვემდებარებოდეს ნებისმიერი სფერო ეხა მაგალითად ინდური ფილმები რაც გამოდის არც ერთი სიმღერა აღარ იყოს სიტყვაზე მაგრამ ამდოს ინდური ფილმის პირველი მახასიათებელი რა იყო მინიმუმ 4-5 სიმღერა უნდა ყოფილიყო ხო და ცეკვა უნდა ყოფილიყო ესეც აღარ არის თითქმის აღარ არის ძირითადად უკვე ძალიან იშვიათად რომ დღეს რაღაც მოგეწონოს რა ვიცი თუმცა ჰოლივუდი არის ცნობილი თავის ტექნიკითაც რომ ძალიან მაღალ დონეზე აქვს ყველაფერი და ნუ მას ყავს არნახული აუდიტორია რამდენი მილიარდი და ფილმების რაოდენობით მასშტაბი და ის პირველ ადგილზეა დღემდე ხო გამოშვებული ფილმების რაოდენობით სულ ვამბობ ხოლმე რომ ეს არის როგორც ბრაზილიისთვის ფეხბურთი, როგორც დაუშვათ ის კორი და ესპანეთისთვის, ისე ინდოეთისთვის არის ეს კინო და ბოლივუდი და ეს არის უდიდესი კინოინდუსტრია. მაგრამ ნუ არ ვიცი, მე ჩემი პირადი დამოკიდებულება ვქვი, რომ მე მაინც უფრო იმ ძველისკენ ვარ, რამაც შემაყვარა. არ გიფიქრიათ კოპროდუქციაზე? ასე რომ ვთქვათ, უკვე გაკეთდა, კი, მე სიმართლე რომ გითხრათ, რამდენიმე კოპროდუქცია, ნუ როგორ უფრო კოპროდუქციას არ დავარქმევდი, ძირითადად როგორ ხდება, იცი, პირველი ბოლივუდიდან აი სტუმარი, ეს იყო 2008 წელი, როდესაც ჩამოვიყვანე ერთ-ერთი ძალიან დიდი კომპანიის დირექტორი და მაშინ ვთქვით, რომ რამდენიმე ტელევიზიამ გადაცა კიდეც არსებობს ახლა ასე ვთქვი, ამის დოკუმენტი რომ ვთქვი, რომ აი შემოდის ბოლივუდი, აი ახლა ნახეთ ისინი შემოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი ქვეყანა ძალიან პოპულარული გახდება ტურიზმის მხრივ, ამის მხრივ, იმის მხრივ, ვთქვი, ძალიან ისე აგიხდეთ, ყველაფერი მართლა კარგი ფეხი ქონდა იმ კაცს, ეს იყო რავი გუპტა, ესეთი ადამიანი, კარგი ფეხი ქონდა იმის მერე უკვე დაიწყო შემოსვლა და ეხლა უკვე ძალიან მიხარია, რომ უკვე ძალიან ბევრი სტუდიებია, რომლებიც უკვე დამოუკიდებლად თვითონ ამყარებენ კონტაქტებს, შემოყავთ, აქ იღებენ, ნუ ჩვენი მხარე ჯერჯერობით ძირითადად ქართული მხარე შემოიფარგება ტექნიკური უზრუნველყოფით, მაგრამ ესეც კარგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი საკმდება, თუნდაც ჩვენი არ არის ამდენი ქართული ფილმი, მაგრამ ამ დროს რა კარგი ოპერატორები ყავს და უშუალოდ გამნათებელი და უშუალოდ ხმის რეჟ. ეს ყველა საკმდება ამით რაღაც შემო და პლუს მე ცდილობენ რომ ყველა კარგ ადგილას გადაიღონ ჩვენი ქვეყნის, ესეც ხდება უკვე რეკლამა და ტურიზმი და რა ვიცი, ეს პანდემია რო არა, ალბათ გახსოვთ როგორი ბუმი იყო ხოლმე. კი ბატონო. უკვე და ეს იყო ალბათ ბევრი ასეთი კარგი ფილმის და ფილმში ძირითადად სიმღერებს იღებენ ხოლმე და სიმღერების დროს ჩნდება ადრესუ შვეიცარიაში იღებდნენ ინდური ფილმების სიმღერებს და ამოწურეს უკვე ყველა ლოკაცია როგორც და შემდეგ უკვე ძალიან კარგად ვიყავით ჩვენ საქართველოს თქვენ თუ ხართ მათთან ნამყოფი სად ინდოეთში დაუშვათ და უშუალოდ გადაღების პროცესი თუ გაქვთ რა თქმა უნდა ახლა ინდოეთში აი ეს პანდემიის გამო თორე მე თითქმის წელიწადში რამდენჯერმე მანიშნე აი პირველი ჩასვლა რომ გაიხსენოთ და თქვენი ემოციები ის რაც ჰქონდათ ნანახი ყოველთვის კინოდან ხო ის რა თქმა უნდა იმას როდესაც ცოცხლად ნახულობ სხვა ემოცია და შეგვიძლია და პირველად რო ჩავედით ეს რაღაც დამემართა რომ ორი ცუდი რაღაც დამემართა უნდა მოუყვე ეგეც მოყევით ხო პირველი იყო რომ ну გამაფრთხილეს რომ ну ცოტა იქ სისუფთავის ხრივ ამის ხრივ რაღაც დაიცავი წესები ასე ისე და აი ჩავფრინდით დილის 5 საათზე 4 საათზე ну ყველამ დაიძინა რომ დაისვენ მე რა დამაძინებდა რაღაცა ავა უნდა გავიდე პირველი გასვლა ქუჩაში ხო და ამ დროს არის ქათმის გრიპი და არის აი ყველაზე თავის პიკში ასე ვთქვა, ზვინვარებს და თან ყველაზე იმით ლიდერობს ინდოეთი ყველა მონაცემით. მიუხედავად ამისა, ნუ მაშინ ეს არ კეტავდნენ და რაღაც როგორც ახლა მოხდა, ამიტომ ჩვეულებრივად ჩავედით და გითხეს ეს გაუფრთხილდები ყველაფერი. და პირველი შემ რო აი რაღაცა გადავივლე წყალი, გამოვიპრანჭე რაღაცა, აი გავიდე პირველი გასვ გავედი და აი ყვავმა როდესაც დამასკლი და მაგრამ იმას დასკლინ თუ არ ქვია სხვა რამე იყო რაც მე მომივიდა მთლიანად რა მიყო არ ვიცი და ამას ისეთი იუმორი და სტავეს დილება ეგ არის და
Ну, вара, иск иман ки ар шемацухаро тамесвара тан сацмелиан рагаца. Ар метхо ай меметхи, ато патрис грипи гадамедотко. Гадамедеба ту даме мартеба ту рага. Ар кай нишани иго рогор чанс да. Меоре иго ро ну категориулат гагортхлесо. Онканис цқлит кпилеби ар гаихехо. Ик эха кемде асви, ано накиди, уна иго, накиди, хо, накиди цқлит. Накиди цқлит унда искна да. Амас ვიცავ, ძალიან მაგრად, მაგრამ ერთ-ერთი არ ვიცი მე რამდენი დღეა დავიჭირე ჩემ თავში, რომ დამავიწყდა და გამოვივლე ონკანის წყალი. Ну, იმიტომ რომ მიჩეულები ვართ და უკვე იმდენად თუ Ну, რა ვიცი, პანიკას აღარ დავარქმევდი, რაც მე დამემართა, აბა ეს ჩვენ მე ჩემ შემოგეხვივნენ. Არა, უშა, აი ეს დალიე, აი რაღაცა ვისკი, აი ეს ეს გაივლის რაღაცა დეზინფექცია რაღაცა. არ დავწ, ერთადერთი რამე დავწნარდი მე. Та ყველაზე მეტად მამას მეუბნება ვინც გამაფრთხილა რომ არ გამოიხებ ის მეუბნება რომ არაფერი არ მოგივა არაფერი არ არაფერი არ მოგივიდათ რამე არა ხო მე როგორ დავწნარდი იცი მოდი ხე მეთქი შენ გამოიგულე სტალი უკანეს და მე მართლაც ჩემ თვალწინ სანამ არ გამოივლო მე არ დავწნარ კარგი და ეს ყველაფერს გადავაქცევ ვილაპარაკოთ ხო კარგი შთაბეჭდილებები რა იყო ნუ რა თქმა უნდა ეხა იცი როგორ აქ ინდოს ერთხელ თუ მოხდი დაიღუპები მერე არის მაგნიტი. რა თქვა ეს? რომელიც ყოველთვის გიზიდავს, ყოველთვის გიზიდავს, ყოველთვის გინდა იქ ჩასვლა. ბედნიერი ვარ, რომ მომეცა ძალიან ბევრჯერ საშუალება და კიდევ უფრო ბედნიერი ვარ, რომ ძალიან ისეთი მომენტი იყო ჩემს ცხოვრებაში, რომ თითქმის 50 წლიანი, 50 წლის პაუზის შემდეგ სუხიშვილების ეს თაობა ინდოეთში ჩავიდა და მე ვიყავი ამაში ჩართული და ძალიან ბედნიერი ვარ, აი დაუვიწყარ დღები ორკვირიანი. ა ტურნე იყო 4 უდიდეს ქალაქში ინდოეთში, ეს იყო მუმბაი, დელი, კალკუტა და ჩენაი და აი მთელი ამ ორი კვირის განმავლობაში ბილბორდები ქუჩებში თუ პრესა ყოველდილით თუ ტელევიზია თუ ინტერნეტ საიტები ყველა ახსენებდა საქართველოს და რაღაც სხვა შეგრძნება იყო მართლა და მართლა მოხიბოთ ყველაზე მეტად აი ყველაფერი მაინტერესებს დაუშვათ ტრადიციული სამზარეულო არქიტექტურა ხალხი აი როგორი ხალხი არა მოკიდებული ძალიან თბილი ძალიან სტუმართმოყარე ძალიან კარგები და არ ვიცი აი რუსულად არის ნათქვამი ეს თქვა თუ რაღაც ზუსტად რაღაც ისე არ გამოდის თარგმანში და если в твоей жизни появилась Индия, то назад дороги нет. Кажется, хадия. Арис ამ менტალური სხვაობა ჩვენსა და მათ შორის. არა, რა თქმა უნდა, ხა რაღაც განსხვავებებიც არის და კულტურას აგულის ხო, აი რაღაცა იყო, რომ დაუშვათ თქვენთვის ცოტა უცხო იყო მათი აი მეკმედება. ან მიუღებელი იყო, ან პირიქით ძალიან მოგეწონათ და რა გრაფიკი. არ ვიცი, ეთყობა იმდენად მიყვარს, რომ რაღაც მომენტში ეს მიუღებლობა იმდენად თქვენი იყო. ხო, ჩემია ეთყობა თუ არ ვიცი, ხა წინა ცხოვრებაში იქ ვიყავი დაბადებული, თქვა ინდოელი ვიყავ, საგარელი შემაგას მეუბნოდა ხოლმე მიშა, რომ შენო წინა ცხოვრებაში იქო ცხოვრობდი, ინდოელი იყავი. ნუ არ ვიცი, ამდენად ეს არ, მაგრამ მე შეგზნება სულ მქონდა, რომ აი ჩემი, აი დეჟავი სულ მქონდა, მე აქ ნამყოფი ვარ, რომ ჩავდი, აი იქ ვიყავი, აი აქ გავიარე. ყველაზე საყვარელი მათ სამზარეულოში რა არის თქვენთვის? ესეთი რასაც გამოყოფთ. სტანდორიჩიკე, ანუ თონეს შემწვარი ქათამი. სასწაულია და ბატარჩიკენს უცხო. ეს რაიმე განსაკუთრებული соусებით არის ალბათ შეკეთებული. კი, თავი ის ინდური სპეციებით ეს საერთოდ კოსმოსია. სამოს რა შეეხება, ანუ როგორ არის? ნუ სამოს ეხა თქვენ ხო იცით, რომ ორი ერთნაირი სარი არ არსებობს. მართლა? ეს არის განს აი ყველა არის ინდივიდუალური ორი ერთნაირი რა თქვა ესეთი რამე არა და ნუ ეხა მის ფერადონება და აქსესუარები სასწაული აქსესუარები დადიან ხალბატონები კი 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 ძალიან მიხარია რომ საქართველოსი აი ესეთი ეხა როდესაც მე ვიწყებდი ამაზე საუბარს რაღაცა ცოტა ესეთი დამოკიდებულება იყო ჩვენს ქვეყანაში რა აი ინდოეთი ცინიკური რა ინდური ფილმი მე გამოვდიოდი იყო ესეთი ტელეკომპანია ევრიკა მერე კავკასია და ილუზიონივით ოთარ სეფიაშვილივით ვიჯექი ყოველშაბათ კვირას და ინდური ფილმების წინ საუბრობდი და იმ მომენტში იყო ეს თითქოს მიუღებლობა და მე დროთა განმავლობაში აი ნახეთ რამდენად ამას უყარს უკვე აგერ სერიალ
ქართველების ბუმია. და ყოველთვის აქტუალურია. ხო, თურქ აი ის ადამიანები ერთ რაღაცას დამერწმუნე რომ ის ადამიანები ვინც შევა ყველაზე დიდი ცინიკოსი იყოს და რაღაცა პირველი უყურებს ინდურ ფილმებს ეხა ეს მართლა ესე იყო და სერიალებს რაც შეეხებოდა სხვა შორის იმ პერიოდში იყო თურქული სერიალების ბუმი. დიახ. როცა გამოიწვია კონკურენცია. როდესაც პირველი სერიალი გაუშვა კომედი არხვა. ეს იყო ესეთი ინდოეთის სურნელი. და სხვა შორის ყველა ის მამაკაცის როლებს მე ვახმოვანებდი დამიძახის მაშინ და მაშინ ვთქვი რომ მეთქი აი ნახეთ ეხლა მაგრამ აქვე გულწრფელად გეტყვი რომ ინდური სერიალები მე თვითონ არ მომწონს და რაღაცა მაგრამ ხალხი უყურებს აი ამ ყოველდღიურობას აი ამ ცხოვრებას რაღაცა ერთი საათი თუ რაღაცა ეთიშება და იქ ხვდება იმ სამყაროში რაღაც გაპრულ სამყაროში და სულ ვიძახი უკვე რამდენი წელია ვამბობ რომ ინდური ფილმები რაღაც თერაპიული სეანსია რაღაც გაძლევს იმის საშუალებას რომ განიტვირთო ხო განიტვირთო გაეთიშო შენს ყოველდღიურ პრობლემებს და რაღაცა მაგრამ და სულ ვამბობ რომ აი დღეს ყველაზე ძალიან გვჭირდება. სამწუხაროდ არ დადგა ის დრო თქვა რომ აღარ გვჭირდება. სულ გვჭირდება, სულ რაღაც ეხლა განსაკუთრებით ეთქობა. მე როგორც მსახიობს მაინტერესებს თქვენ შეხვდით ქალბატონს რომელიც მათთვის არის რაღაცა კერპივით ხო რომ პირველი მსახიობი ქალია ასე ვთქვა. როგორია? ბევრი ფილმი გაქვთ ნანახი ალბათ. ემა მალინი ნუ პირველი იყო ზიტა და გიტა იმ პერიოდში. და თეატრთან როგორი დამოკიდებულება? კი ბატონო, იმ პერიოდში იყო ჯუნგლების მეფე, შურიზება და კანონი, ჰიტებს ვამობ, რომლებსაც ვინც გვისმის და ინდოკინოში რკვევა ყოველას ნანახი აქვს და მიხვდებიან. მართლაც ეს ემა მალინი არის, ნუ ჯერ ერთი ცეკვის დედოფლად აღიარებული. აი ამ დონის ვარსკვლავი პლუს პარლამენტის წევრია ინდოეთის და ძალიან ძალიან მიხარია რომ აი ეს გუში მე დაბადების დღე მქონდა და ვიდეოთი მადლობა ვიდეოთი მივიღე მისი მოლოდს აი იმდენად მოულოდნელი იყო პირდაპირ WhatsApp-ში და მივხვდი მისარო ხო ეხა მაგრამ რა დავიჭირე ხა ადრეც როცა მომსვლია რაღაცა დავდებდი ხოლმე ჩემს გვერდზე ეხლა აღარ დავდე რაღაც თვლი რომ ჩემი უკვე პირადია რაღაცა შენი რელიქვია და რაღაც მომენტში ეხა შევამისაფრშირება როგორი ქალბატონია ძალიან უშუალოა როგორც ძალიან უშუალო ძალიან თვლი და ძალიან უყვარს საქართველოს ძალიან უყვარს საქართველოს, ნუ განსაკუთრებით. როდესაც ის 2016 წელს ჩამოვიდა, სამი დღით იყო ჩამოსული და რაღაცა ხო ხვდები რაღაც მავალფეროვან პროგრამას, ცდილობ ყველაფერი მოასწრო აჩვენო და ერთ-ერთი იყო სუხიშვილების რეპეტიციაზე წაყვანა. მაშინ ნახა პირველად სუხიშვილები და თქვა რომ მე ინდოეთში წავიყვა ამათ და აი სიტყვას მოყვა საქმე ერთეში ერთეში უკვე დაიწყეთ მზადება და მე Black Sea Arena-ში იყო სუხიშვილის კონცერტი ჩამოვიდა კიდე სპეციალურად დაესწრო და შემდეგ უკვე მოხდა ისაც რაზეც წეგან გესაუბრეთ ეს გასტროლები ინდოეთში და ეს იყო ამ ქალბატონის დამსახურება. როდესაც პანდემია დაიწყო პირველი იყო ვინც მხარდაჭერა გამოგვიცხადა, ვიდეო გამოგზავნა მხარდასაჭერი და პლუს ჩვენ არ აგვაქვს საელჩო საქართველოსში ხო სომხეთში და სომხეთს და საქართველოს ერთ საელჩო გვაქვს და აი ყველანაირად ცდილობს რომ პარლამენტშიც დააყენა საკითხი იმაზე რომ ადრე თუ გვიან ჩვენს ხომ ეს თქვენ ახსენეთ რომ პარლამენტშიც არის ეს ქალბატონი თუ არის ახლა ანუ თუ იღებს ახლაც მონაწილეობას სხვადასხვა ფილმში ანუ რამდენად მოღვაწეობს როგორც მსახიობი დღესაც კი გასულ წელს იყო მისი აი 2021-ში გამოვიდა კიდევ ერთ-ერთი ფილმი მასში მონაწილეობს ძალიან აქტიურია მართავს კონცერტებს მე გითხარით რომ მოცეკვავეა ამიტომ მისი კონცერტებიც იმართება ზან ისეთი დადგმებია კლასიკური ცეკვის და მეორე კითხვა რა იყო? მართალია კინოზე საუბრობთ, მაგრამ თეატრი მაინტერესებს. თეატრი რაც შეეხება, მე რო გითხრათ რომ ეხა ი თეატრი ისეთი განვითარებულია და ისეთი მოთხრა როგორც ჩვენთან, ესე მართალი არ ვიქნები, მაგრამ მუმბაიში არის ესეთი პრითვირაჩ თეატრი, ეს არის რაჯკაპურის мама პრითვირაჩკა თუ პრითვირაჩკაპური იყო თეატრის მსახიობი მან შექმნა თეატრი ეს თეატრი და შემდეგ უკვე მისმა შვილებმა შვილიშვილმა გააგზავნეს პრითვი თეატრი ქვია ბოდიში წარმოშემეშალა და ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ადგილად ითვლება ინდოელი ახალგაზრდებისთვის და მე მაგალითად ძალიან ბევრჯერ მცდელობის მიუხედავად ბილეთიც ვერ მიშოვია რომ ამ სპექტაკლს დავსწრებოდი ეს ძალიან სასიხარულო. ზეთ ხელ ჰამლეტი ვნახე ინდურად. რაც შეეხება ქართულ კინოინდუსტრიას. თქვენ აქტიურად
მეუვიყავი ხო ეს იყო 2010 2011 წლები მართლა რაღაცა ბუმიც იყო და ის ფილმები დღემდე სხვათა შორის უყარს მაყურებელს და ეხლა უკვე საახალწლო ეთერია თუ სხვა ეთერები ყველგან ეს ფილმები გადის ხოლმე და მიხარია მაშინ გავაკეთე ძალიან მეამაყება ზაზა ურუშაძის ფილმი დარჩი ჩემთან იყო იქ გარიგება ორი და დღეს დღეობით აი თქვენ თო ხედავთ რა ვიცი თქვენ მითხარით ეხლა მე უნდა გითხრა როგორ ხარ ალბათ თქვენ მითხარით როგორ არის ჩვენი ძალიან სამწუხაროდ ცუდად არის ჩვენი საქმე სხვათაშორის გამახსენდა 2009-ში გადავიღეთ ყველაფერი კარგად იქნება ეს არის ავთოვარ სიმაშვილის კომედია თუ გახსოვთ მახსოვს კი ეს იყო პირველი ფილმი თუ არ ვცდები ის ინდოეთშია გადაღებული და როგორ მოხდა თუ ამის ისტორიაც გაინტერესებთ როგორ შეიქმნა ეს ფილმი ძალიან ლამაზი ანუ ჩვენ მე ერთ-ერთი ხო ერთ-ერთი გუაშია გადაღებული ერთ-ერთი ჩასვლა იყო ინდოეთში მივდივარ და მივდივართ მე ჩემ მეგობარი კახა მიქიაშვილი სახიობი თავისუფალი თეატრის და ამ დროს შევათანხმებო ამ რიცხვებს ავთოვარ სიმაშვილთან რომ არ დაემთხვეს სპექტაკლებს და რაღაცა. Ну ალბათ შეათანხმოთ რაღაცა და შემდეგ მომივიდა მესიჯი რომ ბატონი ავთოსიო. მე დიდი ხანია ვარ ინდური კულტურის თაყვანისმცემელი და დიდი სიამოვნებით შემოგიერთდები. მოკლედ ბატონი ავთოს წამოვიდა ჩვენთან ერთად გადატვირთული ესეთი შეხვედრები ქონდა მუმბაიში და მე ამოვწურეთ ეს ყველაფერი. არა და კიდე 2-3 დღე უნდა ვიყოთ. და სწორედ იმ რავი გუპტამ წეგან დასაწყისში როგორც პირველი სტუმარი იყო ბოლივუდიდან საქართველოში თქვა რომ თუ შენ სულ მუმბაიში ჩამოდიხარო და აი გოაში წაიყვანო შენ სტუმრებიო ხო და აგერო იქ აგარაკი მაქო ჩადითო მანქანა დაგხვდებათ ასე ისე ჩავედით მართლა წავედით გოაში ну актуанта так фильмс გადავიღებ თუ ბატონ ავთომ. კი, მეცხოვნები, მაგრამ ну გულში ფიქრობ, რომ ან გადავიღეთ ან არა, ხო, ესე იგი ბევრი ყოფილა სურვილიც იდეაც. დავბრუნდით. რამდენიმე დღე გადის, სიმართლე გითხრათ, ეს სურვილზე და საუბარი გადამავის და კიდეც და რეკავს ბატონი, თუ შეიძლება მოხვიდა თავისუფალ თეატრში, მივედი და უკვე სცენარიც და თქონდა. და მივხვდი რომ ხო აი მივხვდი რომ იქ ხო მას მივხვდი რომ მე უკვე უკან დასახევი გზა არისო და ნუ ვისაც რა შეგვეძლო ჩვენი მიმართულებით მაქსიმუმური მაქსიმუმი გავაკეთეთ რომ ეს ფილმი შემდგარიყო და დღემდე როგორ უყარს მაყურებელს ძალიან კი თქვენ თო ხედავთ ბატონ დავით რამე სამომავლოდ გეგმაში ხომ არ გაქვთ ან ხომ არ მუშაობთ ახლა რამეზე ეხა სიმართლე გითხრათ ამ პანდემიის პირობებში ძალიან ბევრი გეგმები შეიცვალა ძალიან ბევრი პროექტი გადაიდო და კონკრეტულ თარიღსაც ვერ ვასახელებ, იმიტომ რომ ნუ აი იქნება როგორი იქნება, მაგრამ იმეც ვიტოვებ რომ ძალიან მალე. ერთადერთი რაც ახლა გავაკეთეთ, აი ფაქტიურად ცარიელი ხალებით, მაგრამ აი დიდი სიყვარული და ენთუზიაზმით ეს იყო დოკუმენტური ფილმი ფრუნზიკ მეკერტიჩიაზე, სომეხ მსახიობზე. მაგრამ ფილმს ქვია ესე ფრუნზიკ მეკერტიჩიანი ინდოეთს ვახსოვარ. რატო? იმიტომ რომ ფრუნზიკ მეკერტიჩიანი მონაწილეობდა ორ ინდურ ფილმში. ეს იყო ალი ბაბასა და 40 კაჩაღის თავგადასავალი და ლეგენდა სიყვარულზე. ამიტომ ხა იმდენი ფილმი გაკეთებულა ფრუნზიკაზე, მაგრამ ძირითადად მის ტრაგიკულ ბენზე, მის ოჯახზე და ჩვენ ავიღეთ რომ ეს აი ასეთი საერთაშორისო მასშტაბის მსახიობი იყო, ნახეთ ინდოეთში როგორი პატარა როლი არ არის ალი ბაბაში ძალიან ესეთი ღირსშესანიშნავი და დიდი როლია საკმაოდ. ისე მოეწონა სხვათა ინდოეთში და იქ გაუზარდეს მე ადგილზე გადაღებების დროს და გამოვიდა 40 წუთიანი ფილმი, პრემიერა იყო ერევანში 14 აგვისტოს შარშან, შემდეგ გიუმრიშიც ვაჩვენეთ, მის მშობლიურ ქალაქში და თბილისშიც იყო კინოთეატრ ამირანში ამ ფილმის პრემიერა. იქ არის რა ამ ფილმში? დღემდე გამოუქვეყნებელი კადრები, გადასაღები მოედნიდან ამ ფილმის პლუს ძალიან კარგი მოგონებებია ბუბაკი კაბიძის თვითონ ფილმში მონაწილე ინდოელი ვარსკვლავების ჰემამალინის თარმენდრასი სომხების კომპოზიტორის ტიგრან მას ანუ არის ფილმი ლეგენდაზე რომელშიც ლეგენდები მონაწილეობენ და ძალიან მეამბაყება რომ რაღაცა ესეთი ისტორიული ფილმი შევქმენით აი მართლა არ მოველოდი დოკუმენტური თან ხა როგორც მითხრეს ამ კვირაში კიდევ პარლამენტში უნდა აჩვენონ სომხეთის პარლამენტის ჩვენ მოყურებელს თუ აქვს საშუალება რომ ნახოს სადმე არა ასეთი ეს არ არის არც კომერციული ესეთი ფართო მოყურებელს ჯერ არ უნახია მაგრამ ალბათ აი ამ ყველაფერს რომ მოივლის
გვინდა რომ კიდევ რაღაცა ვაჩვენოთ სხვადასხვა მე უკვე დაიდება ალბათ ინტერნეტში სადაც შეიძლება და გვინდა რომ მე უკვე მისმა მილიონობით თაყვანისმემა ნახოს რომ ფრუნზიკა ეხა ყოველას უყარდა ყოფილი საბჭოთა კავშირის მასშტაბით და აღმოჩნდა რომ არა მარტო საბჭოთა კავშირის აი ინდოეთის კი ნამდვილად ასე იდეის თონეზე გექნებათ ძალიან ბევრი რაღაც სურვილი ალბათ რისი გადაღებაც იქნებოდა თქვენთვის დაუშვათ ფილმზე ამ წუთას, აი რო გითხათ ესეთი ფილმის გადაღებაზე, ჯერჯერობით არაფერს არ ვფიქრობ, ჯერჯერობით დოკუმენტურზე აქამდე გიმუშავია? არასდროს. ეს იყო პირველი. ეს იყო რო აი იმდენად რაღაც ეთყობა ჩემში, ეს მუსიკას ეთყობა ისე ხო, ძალიან საინტერესო სხვა სპეციფიკა. არ ვიძახი ხა მე, რა ვიცი, ფილმის დასრულებისას ტირის მაყურებელი არის ემოციები. ემოციური. მე რო ნახოთ მე როგორი გამოხმაურება ჰქონდა პრესაში არ ვარ ვაჭარბებ, იმიტომ კი არა რომ ჩვენ და რაღაცა მართლა გულით ვიმუშავეთ მეც, ოთარ მიქელაძე, ანინი ქაბაძე, აი ძალიან კარგი გუნდი იყო და ალბათ აი რაშიც ეთქვა მთელ გულს ჩადებ მე უკვე რაღაცა. მე ვისურვებდი რომ ძალიან ბევრი სამუშაო გქონოდეთ, იმიტომ რომ სასიკეთო და კარგი საქმე საქმე. ბევრი რაღაცა გვინდა გავაკეთოთ, ფესტივალებია დაგეგმილი, ვიზიტები ძალიან ბევრი, ცნობილი ვარსკვლავის ბოლივუდის, რა თქმა უნდა კოპროდუქციაც ყველაფერი, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეთყობა ეს ბოლო ტალღა უნდა იყოს, ასე მინდა და ასე გვინდა ყველას. ხო და ვფიქრობ რომ აი ამ მოქმედება ყველაფერი გვექნება და შევავსებთ ამ ორწლიან ჩავარდას. აუ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ დაგვითმეთ დრო და საინტერესო საუბრისთვის და ინფორმაციისთვის, წარმატებებს გისურვებთ და კიდევ გელოდებით. წარმატებები გისურვებთ პირადად თქვენ და მთელ შემოქმედებით კოლექტივს ამ გადაცემას, ლაბორატორიას გისურვოთ დიდი რეიტინგი, მაყურებლების სიყვარული და მე ყოველთვის ჩავთვლით ალბათ ბედნიერად რომ ერთ-ერთი სტუმარი ვიყავი. დიდი დიდი მადლობა.